გამაგრებული ნაწილი არ დაზიანდ. ხა ჩვენ მქონდა და ასე მოუყვებოდით ესე ბათუმის ზღვის სანაპიროს გამაგრების პროექტი. Რომელიც არის სასიცოცხლო დაუცირებელი ამ ქალაქისთვის, იმიტომ რომ ეს შტორმები, ხა ესეთი შტორმი არ ყოფილა, მაგრამ შტორმები ყოველ წელიწადს ასე თუ ისე თითქმის არის აქ და როცა კეთდება ეს ყველაფერი, ნაპირის სამაგრე სამუშაოები ყველა ესეთ გარვით სწრაფად გამვითარებულ ქალაქში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყოდა მომზადე ტექნიკური ეკონომიკური მაჩვენებლები და აზიის ბანკთან უკვე შეთანხმებული ვიყავით, მე პირადად ველაპარაკე აზიის ბანკის ხელმძღვანელობას, რათა ეს სამუშაოები ნაპირის სამაგრი საბოლოოდ დამთავრებული იყო ბათუმში და ძლიერად ეს სანაპიროს ზოლი აქედან და დაწყებული და ბოლომდე იქ ძველ და ახალ ბულვარს და თელგაყოლება სადაც არის მოსახლეობა ყველგან უნდა გაკეთებული იყო. ეს იყო პირსების დიდი სისტემა, სხვა შორის აი ვინც ვისაც სოხუმში აქვს ნანახი, სოხუმში არის პირსების ესე სისტემა, უფრო ესეც ვაკეთებთ, უფრო უფრო თანამედროვეს ვაკეთებდით. პირსების სისტემა შემოფარგლა სანაპიროს იმისათვის, რომ სანაპიროში წყალი, სანაპიროს წყალი არ ანგრევდეს. და მე უკვე იქში გინდა ქვიშა დაყალა, გინდა ის, მაგრამ ეგ არაფერი არ არის, ეს არის მეათხარეს ხოლმე. და ვინაიდან ქვიშაც ვახსენეთ, ვიღაცა თქვა, აა სააკაშის ოქროს ქვიშა უნდა, გეგონება ეს, აა სააკაშის მორგი ახირება, მოდი ეხლა ეს პროექტი მთლიანად გავაჩეროთ. და ჯერჯერობით ეს პროექტი არის ყოველ შემთხვევაში ჩაკარგული. მე იმედი მაქვს, რომ ეს არის გაუგებრობა, იმიტომ რომ ეს პროექტი არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ამ ვიდრე ოქროს ქვიშა. ეს პროექტი არის, რომ წყალმა არ წაიღოს ბათუმი. და ყველა ვინც ამ ეს პროექტი გააჩერა ან შეაჩერა ან ეჭვისთვალით უყურებს ჩემ ჯინაზე, მოდი დაივიწყეთ ჩემი არსებობა და შეხედეთ კიდევ ერთხელ ამ შტორმა გაგვახსენოს ყველას, რომ ამ ქალაქს ემუქრება ზღვის საფრთხე. და აქედან გამომდინარე ეს პროექტი უნდა იქნას მიყვალი ბოლომდე. ეს არის 50 მილიონ დოლარიან პროექტი, მოლაპარაკე პრაქტიკულად დამთავრებული იყო. ახლა ბათუმს უნდა შველა, იმიტომ რომ აქ საუბარი არის სხვა რაღაცაზე, რომ ვიღაცების ჯინაზე ამას არ უნდა გადაუყოვოთ ქალაქის ინფრასტრუქტურა. ამ ქალაქს ჭირდება, სხვას ჭირდება დაცვა და სტიქიებისგან მომავალში უნდა იყოს უფრო ბევრად უფრო დაცული საქართველოს ეს შერჩულდეს სრული დამოუკიდებლობა მას მედიის და დამოუკიდებელ სასამართლოს. დამოუკიდებლობა მას მედიის ნიშნავს იმას, რომ დაუწყებელი საზოგადოებრივი კარგად მუშაობს, სხვა დამოუკიდებელი ტელევიზიები საქართველოში არსებობს და თავობა რაც ნაკლებად ჩაერევა და საერთოდ თუ არ ჩაერევა, საერთოდ თუ ახლოს არ გაეკარება რომელიც მუშაობა, ეს არის კარგი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვიყოთ ასეთ თემებთან ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ საქართველოს უდგება საკითხი ვილნიუსის სამიზე მივიღებ თუ არა ასოცირების ხელშეკრულებას. თუ ეს მატერებელმა ამ მატერებელს გაგვასრო, მე შემდეგ მატერებელზე ლოდინი მოგვიწევს ძალიან დიდხანს, ყველანაირი ჩარევა გარე და ყველანაირი ხელური ფათური, ყველანაირი შენი ხალხის გაყვანა პოლიტიკურ ლოიალობის ნიშნით, რა თქმა უნდა ტელევიზიებთან მიმართება შეიძლება არის საშში. ტელევიზიის პოლიტიკოსებმა და განსაკუთრებით თავრობა უნდა ტელევიზიას მოშორდეს და მიცეს საშუალება თვითონ განვითარდეს. დაასავალალო ახლა ერთი რომ გადავალეს ხომ ეს 4 ოჯახი ეს კვარტალი მთლიანად არის გადასასახლებელი, მაგრამ ამისათვის ბიუჯეტი და აღუდგეს ბათუმს და ერთერთი ყველა ახალ ბინადჩენებული 20% ეკუთვნის ბიერიას იმისათვის რომ ეს ხალხი ჩაასახლოს. ერთი და მეორე ბარაკებისგან განთავისუფლების პროგრამა მთლიანად რომ გააკეთო 80 მილიონი ჭირდება და 120 მილიონი მოაკრეს ბათუმს. რო ეს 120 მილიონი რო დაუბრუნდეს შეიძლება მთლიანად დიდი ნაწილი მიმართო ამას და საერთოდ აღარ იყოს ახლა ერთა ხელი უნდა შევწყოთ მინაჩენებას და ის პროცენტი დაიტოვოს მერია როგორც ყოველთვის. ბატონო პრეზიდენტ, ეს შეკითხვა. ხვალე რომ გაწვინდეს და ქარი ამოარდეს. ვсё ახალობა დამთავრებული. ამას რა ეშველება? დღეს ხო რა ეშველება? დღეს ახლა ესენი ხო გადაასახლეს ხო იმ? არა, ერთი ოჯახი გავიდა, მეორემ ვერ ნახა 400 დოლარად. მაგერ ეგ ხალი ტირის, ეგ ამე აწვის. ესე ხო თუ მერია იპოვოს, თუ და პრეზიდენტ ხო შეიძლება ვერ არაფერია, მაგრამ რაც არის ჩვენც დაუმატებელი.